რომ იმპერიის აღმასვლა და დაცემა. Ღმერთების რისხვა. Ჩვენი ძველთაღრიცხვით მესამე საუკუნის შუა წლებში რომი მძიმე კრიზის განიცდის. Barbarosები ამით სარგებლობენ, დასუსტებულ პროვინციებს მიზანში ამოიღებენ და მთელ იმპერიაში სამოქალაქო ომი იფეთქებს. Რომ სახიფათო ჟამი დაუდგა, მეტად დაძაბული დრო იყო, რადგან რომაელებმა ისიც არ იცოდნენ მთავრობის როგორი სტრუქტურა ერჩიათ. ხალხს ისეთი მმართველი სჭირდებოდა, რომელიც 200-წლიანი მშვიდობის შენარჩუნებას და იმპერიის დაცვას შეძლებდა. სასუზარგვეთილი რომაელები გამოსავალს ეძებდნენ და წარმართ ღმერთებს ევედრებოდნენ იმპერია ომის საშიშროებისგან ეხსნა. ზოგიერთები კი ხსნას ახალ რელიგიაში, ქრისტიანობაში ხედავდნენ. რომის იმპერიაში ქრისტიანობა სწრაფად ვრცელდებოდა. მესამე საუკუნის შუა ხანებში ახალ რელიგიას ბევრი მიმდევარი გამოუჩნდა. მართალია, გაქრისტიანების პროცესი თავიდან ნელა მიმდინარეობდა. Რომში სულ რამდენიმე ასეული ქრისტიანი იყო, მაგრამ ახალმა რელიგიამ მალე დიდი მნიშვნელობა შეიძინა. Ახალი რელიგიის მიმდევრები უძველესი წარმართული ტრადიციებისგან გათავისუფლებას მეორე საუკუნის კატეხიზმოში აღწერილი რიტუალით ცდილობენ. მოინათლე გამდინარე წყალში. თუ ცივ წყალში არ შეგიძლია, მაშინ თბილ წყალში. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაც მინდისათა. ამინ. განწმენდის ამ რიტუალის შედეგად რომაელები ქრისტიანებად იბადებიან. მათ ერთადერთი ჭეშმარიტი ღმერთის ჯერად და იმპერიის ტრადიციულ წარმართულ რელიგიას უარყოფენ. ქრისტიანები ახალი ღმერთის იმედით ცხოვრობენ და ფიქრობდნენ ახალი რწმენის ძველი ტრადიციების სამყაროში როგორ ეცხოვრათ, სადაც ჯერ კიდევ უმცირესობას წარმოადგენდნენ. მოსახლეობის დიდი უმრავლესობა ისევ წარმართულ ტრადიციებს მისდევდა, ძველ რომაულ ღმერთებსა და ქალღმერთებს სცემდა თაყვანს. ქრისტიანები, რომლებიც რელიგიურ უმცირესობას წარმოადგენდნენ, რომის იმპერატორის კეთილ ნებაზე ამყარებდნენ იმედს. ჩვენი ძველთაღრიცხვით 248 წელს რომის იმპერატორი ფილიპე შემწყნარებლობას იჩენს და ქრისტიანული რელიგიის მიმდევრებს თავის საიმპერატორო სასახლეში ხვდება. რომის იმპერატორი ფილიპე სხვა მბრძანებლებს არ გავდა. როგორც ჩანს, ის შედარებით თავისუფალი მმართველი იყო და ხალხთან დალაპარაკებას არ ერიდებოდა, მათ შორის არც ქრისტიანებთან, თუმცა თვითონ ქრისტიანი არ იყო. ეს ცხადია. მიუხედავად იმისა, რომ ფილიპე ამ ახალი რელიგიის მიმართ აშკარა ინტერესი ჩენდა, მისი ნდობით აღჭურვილი სარდალი დეციუსი ურღევი წარმართი იყო და ახალ რელიგიას არ ემხრობოდა. ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც დეციუსზე ვიცით, ის არის, რომ მედისმედა ტრადიციული იყო. უძველესი რომაული ღირებულებები მისთვის ყველაზე მაღლა იდგა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ რაც არარომაული იყო, დეციუს სახიფათოდ მიაჩნდა. დეციუსი შიშობს, რომ ქრისტიანობის მიმართ ფილიპეს შემწყნარებლობა წარმართ ღმერთებს განარისხებს, კრიზის გამოიწვევს და დასუსტებული იმპერია საბოლოოდ განადგურდება. სირიასა და გერმანიაში რომაელი ჯარისკაცები აჯანყებას აწყობენ. მოეზიაში კი თანამედროვე ბულგარეთსა და სერბეთში ბარბაროსების ახალი ტომი, გოთები, დუნაის გამოვლით იმპერიის საზღვრებს გადალახავენ. ახლა ღმერთების განრისხების დრო არ არის. როცა გოთები რომაელთა ტერიტორიაზე შემოიჭრნენ, იმპერიის არმიას სარდალი მარინუს ბაგატიანუსი ედგა სათავეში, რომელიც იძულებული იყო ქვეყანა ამ ახალი ველურებისგან დაეცვა. გოთების მიზნები რომაელებისთვის ალბათ კარგად იყო ცნობილი, მაგრამ მათი შესაძლებლობების სათანადოდ შეფასება ვერ შეძლეს. რომაელებს ვერ წარმოედგინათ, რომ იმპერიის ტერიტორიებზე ისინი ასე ღრმად შემოიჭრებოდნენ. გოთების თავდასხმები ძალიან დიდხანს გაგრძელდა. ამ პერიოდში გოთების შესახებ ბევრი არაფერია ცნობილი, მხოლოდ ის ვიცით, რომ გოთებმა რომის იმპერიაზე იერიში დუნაის ჩრდილოეთით მდებარე რეგიონიდან მიიტანეს. თავდასხმები აქედან დაიწყო.
Pagadianus იგოთებს უკან დაახევინებს და იმპერიის საზღვრების დაცვას ახერხებს. Მან რომის ახალი მტრები დროებით შეაჩერა. Romaelebs am perioadă ისეთი ძლიერი არმია ხავდათ როგორც არასდროს. Gasagviri ar არის რომ barbarosebis გამკლავებას შეძლებდნენ და ახალი თავდასხმებისათვისაც მზად იყვნენ. Magram banakebshi sadats meomrebs autanel pirobebshi uzadat qopna ukmaqopileba izrdeboda. Ჯარისკაცებს შორეული იმპერიის მბრძანებლისგან მიღებული მითითებები არ მოსწონდა და ხშირად დაუმორჩილებლობას იჩენდნენ. Ისინი იმპერატორს თავიან სარდალს, პაგადიანუს არჩევენ და მოითხოვენ, რომ იმპერატორი ფილიპე მას შეცვალოს. Პაგადიანუსი საშიში პოლიტიკური მოთამაშე და უზურპატორი ხდება. უზურპატორი იყო ადამიანი, რომელსაც შეეძლო იმპერატორი არაკანონიერი გზით გამხდარიყო. ის ტახტზე არმიის დახმარებით ავიდოდა. რომაულ არმიას დიდი ძალა ჰქონდა და შეეძლო ესა თუ ის მბრძანებელი ტახტიდან ჩამოეგდო, ან აერჩია. Legitimurobă că imperatoristul senat sunt amieni ce bine da misiu plebebi eriarebina. Magram jariska se bis parda jarisgare și tahtze verserti imperatorii di transvergat lepta. Pagadianus și Rogurs, uzurpatorii dar spune bulierom, sam hedrozale bis dahmare bi ce zlep stavi si legionere birom și șeif anos da tahtze tuitonavites. Romșii Gidunaize მიმდინარე აჯანყების შესახებ ხმა გავრცელდა. Სასოწარკვეთილ იმპერატორ ფილიპეს ახლა მხოლოდ თავისი სარდლის, პუბლიუს დეციუსის იმედი აქვს და ჯარის წინამძღოლობას მას ანდობს. Იმპერატორი ფილიპე გრძნობდა, რომ არა მხოლოდ სამხედრო მხარდაჭერას, არამედ თავის მდგომარეობასაც კარგავდა. Მან იცოდა, რომ აჯანყებულების წინააღმდეგ თვითონ უნდა ებრძოლა და რაც შეიძლება სწრაფად უნდა ჩაეხშო ის. Როცა იმპერატორი ფილიპე სენატის წინაშე წარდგა და მას არსებული მდგომარეობის შესახებ რჩევა კითხა, სენატორების უმრავლესობა გაჩუმდა. Სენატი შეშინებული იყო, მაგრამ დეციუსმა განაცხადა, აჯანყებას თავისივე ძალა დაამხობსო. დეციუსი ცდილობდა იმპერატორისთვის საკუთარი თავის რწმენა დაებრუნებინა, მაგრამ ამაოდ, იმპერატორი შეშინებული იყო და ამის საკმარისი მიზეზიც ჰქონდა. Filipes, Pagadianusis განსაკუთრებულად ეშინოდა, რადგან ის ჩრდილოეთით დუნაის რეგიონში განლაგებულ ჯარისკაცებს ხელმძღვანელობდა. Აქ ყველაზე მამაცი და ბრძოლაში გამოწვრთნილი ჯარისკაცები და საუკეთესო მხედართმთავრები იყვნენ გაგზავნილნი. Ამრიგად ფილიპემ იცოდა, რომ პაგადიანუსი მის პოლიტიკურ მდგომარეობას რეალურ საფრთხეს უქმნიდა. Imperatorul Filipe Tavis Sardals Decius bolomde endoba da mas romidan altebis mihma mdebare Moeziisken gzavnis rata Pagadianusis ajanqeba chaakhshos. Magram Deciusis Moezieshi chasplamde ambokheba tavat Pagadianusis meomrebis banakshi mokhteba. Regiunea sadats Pagadianus mam khardajera moibova, barbarosebis tavdasmebis realuri saptxe mukreboda. Pagadianusma barbarosi tavdasmelebis shechereba bodomde ver shetslo. Isini im provinciyas gamudnebi tavsesmodnen da okhrebnen sadats misi armia iqo ganlagebuli. Pagadianusis armias gamarjobas urda. Pagadianusi meore kharisqovani pironeba iqo. Ert-erti tsqaro damgebulobt rom is magali tsodebis samkhedro pirits ki ariqo. Pagadianus გამარჯობა არ ეწერა. Მას თავისი ჯარისკაცები მოგლავენ. Აი ასე დამთავრდება მისი აჯანყება. Მოეზისკენ იმპერატორის მიერ დაკისრებული მისიის შესასრულებლად გამგზავრებულ სარდალ დეციუს თან თავისი ვაჟი ჰერენიუსი ახლავს. Რომაული არმიის ახალგაზრდა ჯარისკაცი, მაგრამ ადგილზე ჩასულ დეციუს ბანაკი სარდლის გარეშე ხვდება. ის მალე შეიტყობს, თუ რა ბედი ეწია პაგადიანუს. Pagadianusis საკუთარმა ჯარისკაცებმა მოიშორეს თავიდან, ალბათ იმიტომ, რომ შეიტყვეს აჯანყების ჩასახშობად მათკენ დეციუსი მიემართებოდა. დეციუსი წარმოშობით იმპერიის ამ პროვინციიდან იყო, მას მამაცი გამჭრიახი და მოხერხებული სარდლის სახელი ჰქონდა გავარდნილი. Deciusi ამტკიცებდა, რომ როცა ბალკანეთში ჩავიდა, პაგადიანუსი უკვე თავისივე ჯარისკაცებს ჰყავდათ მოკლული. ამის შემდეგ ისინი დეციუსის არმიას შეუერთდნენ. მაგრამ საბოლოოდ აჯანყება მაინც იფეთქა, რადგან მეომრებს მიაჩნდათ, რომ მათი მოთხოვნები არ იყო დაკმაყოფილებული.
ახლა როცა ბაგადანიუსი მოგლულია, სარდალი დეციუსი მთელ პასუხისმგებლობას თავის თავზე იღებს. ის და მისი ვაჟი ჰერენიუსი ცდილობენ სარდლის გარეშე დარჩენილ არმიაში წესრიგი აღადგინონ. ამბოხებულ ჯარისკაცებს კი დეციუსთან დაკავშირებით სხვა გეგმები აქვთ. Არც თუ ისე ბევრი საშუალება არსებობს იმისთვის, რომ არმია მოკმაყოფილების შემთხვევაში საკუთარი სათქმელი იმპერატორის ყურამდე მიიტანოს. ამ მიზნის განხორციელების ძირითადი საშუალება ამბოხებაა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში კი ფართომასშტაბიანი აჯანყება. მეომრები, რომლებიც იმპერატორ ფილიპეს კარგ მართველად არ თვლიდნენ, მოითხოვდნენ, რომ მისი ადგილის სარდალ დეციუს დაეგავებინა, რადგან მათი აზრით იმპერიის საზღვრებს უკვე დაიცავდა. მათ მოთხოვნა შეიძლება ითქვას, რომ რამდენიმე მიზეზის გამო გამართლება ჰქონდა. დეციუსი მათი პროვინციიდან, ანუ ბალკანეთიდან იყო. ის ხედავდა დუნაის პირას განლაგებული არმიელები რა მდგომარეობაში იყვნენ და მათ თანაუგრძნობდა. რადგან დეციუსმა მეომრების მხარდაჭერა მოიპოვა, იცოდა, რომ ისინი მას იმპერატორად გამოაცხადებდნენ. დეციუსის გამო იბრძოლებდნენ, მეომრები სარდალს ენდობოდნენ და ჟეროდათ, რომ იმპერიაში მათ ინტერესებს დაიცავდა. ღალატისა და ვერაგობის გზით დეციუსი თავად გახდა უზურპატორი. მას თავისი ვაჟი ჰერენიუსი სამხნევებდა, თუმცა ფილიპე მისი ძველი მეგობარია. დეციუსი რომში თუ დაბრუნდება, იმპერატორი უნდა ჩამოეგდო და ტახტზე თვითონ ასულიყო. იმპერიას სხვაგვარად ვერ გააკონტროლებდა. იმპერატორი ფილიპე თავის ნდობით აღჭურვილ სარდალს დეციუს მოეზიაში განლაგებული არმიის ამბოხების ჩასახშობად გზავნის, მაგრამ მას შემდეგ, რაც ჯარისკაცები თავად დეციუს გამოაცხადებენ იმპერატორად, ახალ აჯანყებას სარდალი უდგება სათავეში. რომში კი ფილიპე იმპერატორის ბედნიერი ცხოვრებით ტკბება და დეციუსის გამხოლოდ ახალ ამბებს ელოდება, სჯერა, რომ აჯანყებას საბოლოოდ ჩაახშობს. როდესაც ფილიპე შეიტყობს, რომ დეციუსი ახალი იმპერატორი გახდა, ანუ დუნაის პირას განლაგებულმა ლეგიონერებმა იმპერატორად გამოაცხადეს, შეშინდება. საფრთხე მართლაც რეალური იყო. როცა დეციუსი იტალიაში დაბრუნდებოდა, იმპერატორი ფილიპე მას ან სათანადოდ უნდა დახვედროდა, ან უნდა ებრძოლა, რადგან ტახტს ისე ვერ შეინარჩუნებდა. ასეთი ღალატით გულნადგენი იმპერატორი თავის ყოფილ მეგობარსა და მოკავშირეს უნდა დაუპირისპირდეს. თავის ლეგიონერებს ბრძანებას აძლევს ბრძოლისთვის მოემზადონ. ფილიპე და მისი ჯარები რომიდან ჩრდილოეთით, ვერონასკენ მიემართებიან, რათა ალპების გავლით მოეზიიდან მომავალ დეციუსის არმიას დახვდნენ. იმპერატორი ფილიპე და დეციუსი ალპების ხეობაში სასტიკ ბრძოლას მართავენ. მას შემდეგ, რაც დუნაის პირას განლაგებულმა არმიამ დეციუსს იმპერატორად გამოაცხადა, იგი ძალიან ძლიერ პოზიციაზე აღმოჩნდა და ჩრდილოეთ იტალიისკენ გამოემართა. ფილიპე არმიით მის დასახვედრად წამოვიდა, თუმცა მის განკარგულებაში ძალიან მცირერიცხოვანი არმია იყო. ფილიპეს მხოლოდ რამდენიმე ძირითადი სტრატეგიული ლეგიონი ექვემდებარებოდა, მაგრამ დეციუსის არმიასთან შედარებით ეს ზალ არაფერს წარმოადგენდა. მეექვსე საუკუნეში მოღვაწენე მატიანე ზოსიმუსი ბრძოლის დღეს ასე აღწერს: მიუხედავად იმისა, რომ დეციუსის მომხრეებმა იცოდნენ იმპერიის ძალები, მათი მტრის ხელში იყო, მაინც დეციუს ემორჩილებოდნენ და მისი სამდად. დეციუსის გამოცდილებისა და გამჭრიახობის იმედი ჰქონდათ. ბრძოლის ბესის გადაწყვეტდა, ვინც პირველი დანებდებოდა. მორალური მდგომარეობა უძველესი ბრძოლების დროს მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო, განსაკუთრებით კი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, როდესაც მცირერიცხოვანი, ნაკლებად გაწვრთნილი მეომრები იბრძოდნენ. მათთვის შიში უცხო არ იყო და მცირე ინციდენტსაც კი შეიძლება პანიკა გამოეწვია. უძველესი ბრძოლების დროს მეომრების ნამდვილი მტერი შიში ხდებოდა. თუ რომელიმე მხარე სულიერად გატყდებოდა, ერთობას დაკარგავდა და გასაქცევად ზურგს იბრუნებდა, მათთვის ბრძოლა წაგებული იყო. პანიკაში შავარდნილი და გაქცეული ჯარისკაცების დადევნება და დახოცვა ძალიან ადვილია. ისინი მტერს წინააღმდეგობას ვეღარ უწევენ. როდესაც ორი არმია ერთმანეთს ბრძოლის ველზე დაუპირისპირდა, დეციუსმა ძალიან ადვილად გაიმარჯვა. ამ ბრძოლის დეტალები ჩვენთვის უცნობია, მაგრამ მოწინააღმდეგეთა შორის სხვაობას თუ გავითვალისწინებთ, მიხვდებით, რომ იმპერატორ ფილიპეს გამარჯვების შანსი არ ექნებოდა. ვერონას ბრძოლაში თავად იმპერატორსაც დაუნდობლად კლავენ და მის არმიას ამარცხებენ. ფილიპეს ყოფილი სარდალიდან ნდობით აღჭურვილი პირი გამარჯვებული დეციუსი იმპერატორობისთვის ემზადება. დედაქალაქში დაბრუნებულ დეციუსსა და მის ვაჟ ჰერენიუს სენატის წევრები ეგებებიან და დეციუს იმპერატორად საჯაროდ აღიარებენ.
მას სამს რომ რომის უსაფრთხოების აღსადგენად იმპერიამ პირველ რიგში თავის ტრადიციულ წარმართულ ღირებულებებს უნდა სცეს პატივი. დეციუსი ერთ რამეზე ძალიან წუხდა. Ვერ ხვდებოდა რამდენად ჯანსაღი და მართებული დამოკიდებულება არსებობდა რომაული იმპერიული კულტისადმი. ღმერთების მიმართ განწყობა წარმართული ტრადიციების პატივის ცემა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რადგან ამ თვალსაზრისით იმპერიის არასწორი პოზიცია კრიზისს კიდევ უფრო გაამწვავებდა. სენატი მზად არის კრიზისი დაძლიოს, რომელიც იმპერატორი ფილიპეს მმართველობის დროს დაიწყო. ის დეციუსის მკაცრ წარმართულ მმართველობას მიესალმება, რომელიც რიტუალური მსხვერპლს შეზირვით გვირგვინდება. კერპთაყვანი ცუცემლობას უწოდებთ. ის გულისხმობდა მრავალრიცხოვანი ღმერთების და ქალღმერთების რწმენასა და თაყვანისცემას. თუ რომაელები ღმერთების მიმართ ცხოველების შეწირვით არ გამოხატავდნენ, თუ სისხლსა და ხორცს არ შესწირავდნენ, ფიქრობდნენ, რომ ღმერთები მიატოვებდნენ. იმპერიის ყველა საზღვარს ბარბაროსები საფრთხეს უქმნიან, როგორც ჩანს ღმერთებმა რომაელები უკვე მიატოვეს. მესამე საუკუნე რომის ისტორიაში ხშირად კრიზისის პერიოდად არის მოხსენიებული. კრიზისმა მწვერვალს სწორედ დეციუსის ტახტზე ასვლის დროს მიაღწია. იმპერიის საზღვრებზე სიტუაცია დაიძაბა და ომის საშიშროება შეიქმნა. ბარბაროსი გოთები რომის იმპერიას ისევ სერიოზულ დარტყმას აყენებდნენ და ერთდროს ძლევამოსილ რომაულ არმიას ანადგურებდნენ. უძველესი ბრძოლების დროს ხილვადობის პრობლემა არსებობდა. ბრძოლის ველზე წარმოუდგენელი ხმაური იყო. ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა პოზიციების შენარჩუნებას, რადგანაც როცა ხაზი დაირღვეოდა, საკუთარი თავის და გვერდზე მდგომის დაცვა ცნელი ხდებოდა. და თუ ეს მოხდებოდა და მტერი მოწინააღმდეგის რიგებს გაარღვევდა, ნამდვილი ხოცვაჟლე დაიწყებოდა. ჩრდილოეთის საზღვრებზე სერიოზული საფრთხე შეიქმნა. ველურების რამდენიმე დაჯგუფება, რომელიც გაურკვეველი მიზეზების გამო ამდენ ხანს უმოქმედოდ იყო იმპერიაში, შეღწევას ცდილობს. მათ რომაელები დიდხანს აკონტროლებდნენ და საზღვრებს კარგად იცავდნენ, მაგრამ სიტუაცია შეიცვალა და რომის იმპერიას სერიოზული საფრთხე შეექმნა. რომაელებს გამოსავალი უნდა ეპოვათ, რადგან ველურების არმია შეჩერებას არაპირებდა. შეშინებული რომაელები იმპერატორ დეციუსის დავალებით ახალ წარმართულ ტაძრებს აშენებენ, იმედოვნებენ, რომ განრისხებულ ღმერთებს დაამშვიდებენ და მათ წყალობას დაიბრუნებენ. დეციუსი თავის ვაჟს, ჰერენიუს, თანაიმპერატორად აცხადებს და ცდილობს მთელი იმპერიის მოსახლეობას ტრადიციული ღირებულებები თავს მოახვიოს. იმპერია ქრისტიანობას და წარმართი ღმერთების უყურებელ ყოფას ვერ შეეგუება. რომაელებს ძველი იმპერიის სიდიადე ენატრებოდა და წარსული თამაყობდნენ. ამრიგად, როცა დეციუსმა რელიგიური რეფორმის გადაღება გადაწყვიტა, მას მთელმა სენატმა დაუჭირა მხარი. დეციუსი წარსულში დაბრუნდა, ძველ მართველებს ბაძავდა და მათ ქმედებებს იხსენებდა. როგორ ვაგვარებდით წარსულში პრობლემებს? ყოველთვის მსხვერპლს ვწირავდით, ამიტომ ვალდებული ვარ ტრადიციებს დაუბრუნდეთ. რომის მოქალაქეები იძულებულები არიან იმპერატორ დეციუსის ბრძანებას დაემორჩილონ და მთელი იმპერიის ტაძრებში მსხვერპლს შეწირვის საჯარო რიტუალი მოაწყონ. ტრადიციული რომაული რელიგიის ძირითადი რიტუალი მსხვერპლს შეწირვა იყო, რომელიც სხვადასხვა პროცესს უკავშირდებოდა. წარმართული რელიგიის მიმდევრები სიკვდილსა და სიცოცხლის საკითხს განსხვავებულად აღიქვამდნენ. მსხვერპლს შეწირვა რომაელებისთვის გამარჯვებისა და კეთილდღეობის საწინდარი იყო. ცხოველს კლავდა მის სისხლს ღური, იმ მიზნით, რომ ღმერთების მიმართ შენი პატივისცემა გამოხატო. სულიერი არსების სიცოცხლე შესწირო. რომაელებისთვის მსხვერპლს შეწირვას არსებითი მნიშვნელობა ჰქონდა, რადგან ღმერთების კეთილგანწყობა უნდა მოეპოვებინათ. იმპერატორი დეციუსი მოითხოვს, რომ ამ პროცესში თითოეულმა რომაელმა მიიღოს მონაწილეობა, განურჩევლად რელიგიისა. ის ყოველ მოსახლეს აიძულებდა მსხვერპლი შეეწირა და ამის დასადასტურებელი საბუთიც მიიღო. მან საგადასახადო სისტემა შემოიღო. საგადასახადო უწყისები დგებოდა, სადაც რიტუალის მონაწილეთა სახელები ფიქსირდებოდა. მოქალაქე ვალდებული იყო მსხვერპლი მოწმეების თანდასწრებით შეეწირა.
ვინც მსხვერპლს შეძერვის დამადასტურებელ საბუთს არ წარადგენდა, პატიმრობა ან სიკვდილით დასჯა ემუქრებოდა. ეს რომაელ ქრისტიანებს სერიოზულ პრობლემებს უქმნიდა. როგორ უნდა მოქცეულიყვნენ ისინი? მსხვერპლი უნდა შეეწირა, თუ არი უნდა ეთქვათ? თუ არ სიტყოდნენ, პატიმრობა არ ასრულდებოდათ, რადგან იმპერატორის მიერ გაცემულ ბრძანებას დაარღვევდნენ. Romis mokalake ebis zarmarte ebis adu kristian ebis bedi ga urkweveli iqo. Ola serti problema e mokreboda. Mas shemdeg rats Deciusi Filipes bzolis kvelze gangmiravs, is Romis imperiis gasatsliereblat qualaper zaketebs da kristianuli mosakhleobis cinaamde gamodis. Zarmarti Deciusi da misi vaji Hereniusi tiranebi xtebian. მათი მკაცრი კანონები მთელ მოსახლეობას მსხვერპლს შეძირვის რიტუალის შესრულებას აიძულებს. იმპერატორი დეციუსი საჯაროდ აცხადებს, რომ ყველა ქრისტიანს აწამებენ და სიკვდილით დასჯიან. თუ წარმართ ღმერთებს, მსხვერპლს არ შესწირავენ. მიუხედავად იმისა, რომ ქრისტიანული რელიგია მსხვერპლს შეძირვას გრძელავს. ქრისტიანები წარმართ ღმერთებს მსხვერპლს ვერ შესწირავდნენ, რადგან ამით საკუთარ რელიგიას უარყოფდნენ. მათ ეშინოდათ, რომ თუ წარმართულ ტრადიციებს გაიმეორებდნენ, სამარადისო დაწყებილები იქნებოდნენ. რადგან ქრისტიანებს მსხვერპლს შეწირვის დამადასტურებელ საბუთებს თხოვდნენ, მათ საბედისერო არჩევნების გაკეთება უხდებოდათ. ან იმპერატორი უნდა ერჩიათ, ან საკუთარი რელიგიის ერთგული დარჩენილიყვნენ. როგორ უნდა მოეხერხებინათ, რომ იმპერატორის ერთგულ ქვეშევრდომებად დარჩენილიყვნენ და ამავე დროს ქრისტიანული რწმენისათვის არ ეღალათათ? მათ მსხვერპლს შეწირვას თხოვდნენ, რასაც ეშმაკის თაყვანის სემატვლიდნენ. ბევრი ქრისტიანი გამოსავალს პოულობდა, ცნობილია, რომ ზოგიერთი მათგანი ქრთამსაც იხდიდა, რომ ყალბი საბუთები მოეპოვებინა. ზოგი კი მსხვერპლსაც სწირავდა. ეს ადამიანები მხოლოდ იმ იმედით ცხოვრობდნენ, რომ ამ ალბედით ჟამს ღმერთი მსხვერპლს შეწირვის ცოდვას მიუტანებდათ. მაგრამ ყველა ქრისტიანი იმპერატორი დეციუსის ბრძანებას არ ემორჩილებოდა. 250 წელს რომის უმაღლესი მღვდელმთავარი მოქალაქეებს უჩვენებს თუ რა მოელით იმპერიაში იმ ადამიანებს, რომლებიც ქრისტიანული სარწმუნოების ერთგულები დარჩებიან. დეციუს არ ესმოდა, რომ ქრისტიანებისათვის მსხვერპლს შეწირვა მიუღებელი იყო. იმპერიაში ყველა ერთ რელიგიურ კანონს უნდა დამორჩილებოდა. ყველა რომაელი ერთნაირად უნდა მოქცეულიყო. ამის გამო ქრისტიანები საზოგადოებისგან გარიყულები აღმოჩნდნენ. ვინც მსხვერპლს შეწირვის რიტუალს არ შეასრულებდა, მათთვის დეციუსმა სასტიკი სასჯელი დააწესა. მისი კანონი ქრისტიანების დაბადებას და ხშირად სასჯელის უკიდურეს ზომას, სიკვდილით დასჯას ითვალისწინებდა. მეორე საუკუნეში მოღვაწე მატიანე ეუსებიუს კესარიელი ქრისტიანების სიკვდილით დასჯის შესახებ წერს: მათი მოთმინების უნარითა და გამბედაობით გაუცებული ვარ. საკუთარ რწმენას ქრისტიანები დაუფარავად აღიარებდნენ. თავდახრილები და შეშინებულები კი არ მოდიოდნენ, არამედ სასტიკ ჯალათებს ამაყად თავაწეული ხვდებოდნენ. მესამე საუკუნის ქრისტიანი მემატიანე ლაქტანციუს იმპერატორის ქმედებით განრისხებული წერს: დეციუსი ქვეყანას იმისთვის მოევლინა, რომ ეკლესიას უბედურება მოუტანოს. ის ქრისტიანებს წეულით სოფიანი მხეცივით ექცევა. სხვა ვინდა იწყებს რელიგიის დევნას, თუ არაბოროტი ადამიანი? როდესაც რელიგიური მღელვარება მატულობს, ბევრი ქრისტიანი თავის თავში იმ ძალას ვერ პოულობს, რასაც წამებულები. ისინი არჩევენ თავი დახარონ და სიცოცხლის შენარჩუნებას სადონ. მაგრამ 250 წელს განრისხებული ღმერთების სასჯელს ვერავინ გადაურჩება, რადგან იმპერიას მომაკვდინებელი ჭირი მოიცავს, რომლის შეჩერებაც არავის შეუძლია. ჩვენთვის უცნობია იმპერიაში რა სახის ეპიდემია გავრცელდა. ჭირის ამ სახეობის შესახებ ბევრი არაფერი ვიცით. დაუდგენელია, ეს ბუბონის შავი ჭირი იყო თუ სხვა რომელიმე ეპიდემია. ჭირი არც იმპერიის ყველაზე უცოდელ არსებებს სინდობს. დაავადება იმპერიას დიდ ზიანს მიაყენებს. 251-266 წლებში მხოლოდ რომში ყოველდღიურად 1000 ადამიანი იღუპება. იმ დროს არ არსებობდა ძლიერი ანტიბიოტიკები. მხოლოდ რაღაც მცენარეებით კურნალობდნენ, მაგალითად ხახვით, რომელსაც სუსტი ანტიბიოტიკური ეფექტი აქვს. რომაელები ამ საშინელი ეპიდემიის ჭირის წინაშე უძლურნი იყვნენ. თავს ვერაფრით იცავდნენ. ერთ დღეს ადამიანი შეიძლება ჯამთელი ყოფილიყო, მეორე დღეს კი საბედისერო სნეულება შეხოროდა. ამ დაუნდობელი მტრის წინაშე იმპერატორიც კი უძლური აღმოჩნდა.
Ფიქრობ, რომ დეციუსი საშინლად იმედ გაცრუებული და დამწუხრებული იყო, რადგან მისი მცდელობის მიუხედავად იმპერიას უბედურება მაინც არ ასრულდა. რომში საყოველთაო მსხვერპლშეწირვები უშედეგო აღმოჩნდა. ღმერთების წყალობა ვერ მოიპოვა და მდგომარეობა უარესობისკენ შეიცვალა. გვამები იხწნებოდა და ლტებოდა. ქალაქი მკვდარი სხეულებით იყო სავსე. ცოცხლებზე რასაგვირველი ეს დიდ ზემოქმედებას ახდენდა. Sasuzarbetili romaelebi sakutar betze dapikrdnen, imperiis betze dapikrdnen. Ver khvdebodnen aseti danjva riti da imsakhures. Ochiris epidemiis drots gansakutrebul sartkheshi kristianebi aghmochnden. Mat zarmartebis sastigat usordebodnen. Qvela ubedurebashi romaelebi kristian mosakhleobas adanashaulebnen. Წარმართების აზრით ზეციური რისხვა მათ გამო დაატყდა თავს. ბუნებრივია მათ განდევების ვაცი შირდებოდა და მიაგნეს კიდეც. განდევების ვაცის როლში ქრისტიანები აღმოჩნდნენ. ჭირის ეპიდემიამ ქრისტიანთა დევნის პროცესი დააჩქარა. მათ დაუნდობლად უსწორდებოდნენ. წარმართებს იმედი აქვთ, რომ საჟირის უგიდურესი ფორმით ქრისტიანების დახოცვით განრისხებულ ღმერთებს დაამშვიდებენ, ღმერთები ქრისტიანთა სისხლს დაჯერდებიან და რომაელებს შეიბრალებენ. წარმართმა რომაელებმა გადაწყვიტეს ქრისტიანი მოსახლეობა გაენადგურებინათ. პროვინციებსა თუ ქალაქებში ქრისტიანების მასიური დევნა დაიწყო. წარმართების საკუთარ მეზობლებსაც კი არინდობდნენ, მათ დაუნდობლად უსწორდებოდნენ. მთელი ოჯახები გამოჰყავდათ, სათითაოდ იჭერდნენ, საჯაროდ ასამართლებდნენ და სიკვდილის ჯიდნენ. იმპერიის ფარგლებში რელიგიური დევნა ქრისტიანების ძალას ასუსტებს. ქრისტიანული უმცირესობა ეფეში სასტიკი ძალადობის მოწმე ხდება. მესამედე საუკუნის მემატიანე იაკობ ბორაგინელი წერს: როდესაც იმპერატორი დეციუსი ეფეში ჩამოვიდა, მან ქრისტიანები მოძებნა და უბრძანა მსხვერპლი შეეწირათ. წინააღმდეგ შემთხვევაში მათ სიკვდილით დასჯიდა. შვიდი ქრისტიანი მის ბრძანებას არ დაემორჩილა, რის გამოც დეციუსმა მათ სასიკვდილო განაჩენი გამოუტანა. ეს მოვლენა შუა საუკუნეების ქრისტიანულ და ისლამურ მანუსკრიპტებშიც არის აღწერილი. დეციუსმა ისინი ერთ მღვიმეში შეიყვანა და გამოქვაბული ამოქოლა. მღვიმეში გამოკეტილ ქრისტიანებს შიმშილით სიკვდილი ელოდათ. არსებობს ლეგენდა, რომელიც შვიდი წამებულის შესახებ მოგვითხრობს. კმულების მიხედვით წამებულებს გამოქვაბულში 208 წელი ეძინათ და მხოლოდ მაშინ გამოიყვიძეს, როცა ტახტზე ქრისტიანი იმპერატორი ავიდა. იმპერიაში მცხოვრები ბევრი ქრისტიანი ტყეებში გარბის და იმედი აქვს, რომ ამით სიკვდილს გადაურჩება. სასიკვდილო განაჩენს ბევრი მნიშვნელოვანი ადამიანიც გაექცა. ქრისტიანები ცდილობდნენ საკუთარი სარწმუნოება გადაერჩინათ. ეკლესია მათ გაქცევას არ უბრძალავდა, ხალხს არაიძულებდა თავი გაეწირა, რადგან წარმართთა დევნას ისედაც მრავალი ადამიანი შეეწირა. თუ ვინმეს გაქცევა და ამით საკუთარი სარწმუნოების და სიცოცხლის შენარჩუნებას უნდა შეეძლო, სახკარი დაეტოვებინა და ოჯახი შორეულ პროვინციებში გაეხიზნა. მაგრამ დევნილ ქრისტიანებს რომის შორეულ პროვინციებში სხვა საფრთხე ელოდათ. ისინი სრულიად დაუცველები იყვნენ სასტიკი ბარბაროსული ტომების წინა შერომლებიც რომის საზღვრებთან დათარეშობდნენ და ადამიანებზე ნადირობდნენ. რომის იმპერიას პოლიციური ძალები არ ყავდა. როდესაც ადამიანი დასახლებულ პუნქტს დატოვებდა, სრულიად დაუცველი იყო. რომის იმპერიაში, როცა მოქალაქეს თავს დაესხმებოდნენ, პოლიციას ვერ გამოიძახებდნენ. მსხვერპლს თავად უნდა დაეცვა თავი, ამიტომ ცხადია, რომ ქრისტიანები ძალიან იტანჯებოდნენ, როდესაც ცენტრალურ დასახლებულ ადგილებს ტოვებდნენ. მხოლოდ იმისთვის, რომ წარმართი ღმერთებისთვის მსხვერპლი არ შეეწირათ და საკუთარი სარწმუნოება დაეცვათ. მეოთხე საუკუნეში მოღვაწენე მატიანე ეუსებიუს კესარიელი გაქცეული ქრისტიანების შესახებ წერს. ერთი კაცი თავის ცოლთან ერთად მთებში გაიქცა, მაგრამ უკან აღარასოდეს დაბრუნებულა. მიუხედავად იმისა, რომ ბერ მონაზვნები მათ ყველგან ეძებდნენ, გვამებიც ვერ სადიპავეს. ისინიც და მათთან ერთად გაქცეული სხვა ქრისტიანებიც ბარბაროსების ტყვეობაში აღმოჩნდნენ. იმპერია ახლა უფრო ქაოსურია, ვიდრე მაშინ, როდესაც იმედით ახსავს რომაელები დეციუს იმპერატორის გვირგვინს ადგამდნენ. ღმერთების რისხვას თუ ჭირის ეპიდემიას ბარბაროსთა განუწყვეტელი თარეშის დაემატა, რომლებიც ცივილიზებული მსოფლიოს მომავალს ემუქრებოდნენ. იმპერატორი დეციუსი თავგანწირით იბრძვის, რომ იმპერია გადაარჩინოს, მაგრამ ქვეყანას ჭირის ეპიდემიამ და სამოქალაქო დაპირისპირებამ დიდი ზიანი მიაყენა. ეს კი ბარბაროსებს თავისუფალი მოქმედების საშუალებას აძლევს. ისინი რომის საზღვრებს აშკარად ემუქრებიან. 250 წელს ბარბაროსი გოთები დუნაის ისევ გადმოლახავენ და იმპერიის პროვინციაში მოეზიაში შეიჭრებიან.
გოთების სარდალი ახლა ტომის უძლიერესი წინამძღოლი ნივაა, რომელიც თავისიანების ერთგულებით სარგებლობს. Კნივა თავისი მდგომარეობის შესანარჩუნებლად ყველაფერს აკეთებდა, მომხრეებს აჯილდოებდა, მათ გამდიდრების შანსს აძლევდა. დინარის ჩრდილოეთი დიდი სიმდიდრე მოიპოვებოდა, დუნაის ჩრდილოეთი მათი სამიზნე იყო. Dunai-ის სამხრეთით, სადაც რომაული ქალაქები მდებარეობდა, ტყვეების აღონა შეიძლებოდა. Მან ძვირფასი ნივთების და ოქროს მოპოვების შანსიც ჰქონდათ. მეექვსე საუკუნის მემატიანე იორდანე გოთების მეფის შესახებ ინფორმაციას გვაწვდის, რომელსაც რომის სიმდიდრის ხელში ჩასაგდებად გონივრული გეგმა ჰქონდა შემუშავებული. გნივამ არმია ორ ნაწილად გაყოდა, როდესაც დუნაიზე 70,000 მეომრით დამანაკდა, დანარჩენი მეომრები მოეზიის დასარბევად გაგზავნა. მან კარგად იცოდა, რომ ეს პროვინცია იმპერატორის დაუდევრობის გამო დაუცველი იყო. Მოეზიის სოფლებში რომაელ მოქალაქეებს გოთების მოულოდნელი თავდასხმის შესახებ არავინ აფრთხილებს. გნივას ბარბაროსი მეომრების მიზანი პირველ რიგში სიმდიდრის მოპოვება იყო. ველურებმა სოფლები დაარბიეს და მშვიდობიანი მოსახლეობა დაატყვევეს. მძევლები აიყვანეს. ამჯერად რომაელები მიხვდნენ, რომ საქმე კარგად ორგანიზებულ ჯგუფებთან ჰქონდათ, რომლებიც სიმდიდრის მოსახვეჭად არავის დაინდობდნენ. ყველაფერს თან წაიღებდნენ, რაც ხელში ჩაუვარდებოდა და რასაც ვერ მოერეოდნენ, გაანადგურებდნენ. იმპერიაში შესვლისას გოთებს ის უპირატესობა გააჩნიათ, რომ დუნაის პირას კარგი გზებია, რომლებიც მათ პროვინციების ქალაქებამდე მიიყვანს, იმ ქალაქებამდე, რომელთა გაძარცვაც სურთ. ამ გზით ისინი ნაძარცვის ისევ უკან ჩრდილოეთით გადანა შეძლებენ. გოთების წინამძღოლი უფრო ცნობილი და ძლევამოსილი გახდება. რომაელებმა ყველაფერი უნდა იღონონ და გოთები შეაჩერონ, რომლებიც უკვე იმპერიის საზღვრებს გადმოსცდნენ და გზად სოფლებსა და დასახლებულ პუნქტებს აოხრებენ. იმპერატორ დეციუს გამოსავალი არ აქვს და ომისთვის მზადებას იწყებს. გოთების თავდასხმები სულ უფრო საშიში ხდება. ბარბაროსების წინააღმდეგ საბრძოლველად დეციუს უფროსი ვაჟი ჰერენიუსისთან მიყვება, მისი უმცროსი ვაჟი ჰოსტილიანეგი, რომელიც ჯერ ძალიან ახალგაზრდა ქალაქში რჩება. ჰოსტილიანე რომში დედამისთან ერთად დარჩა. ეს იმპერატორის მხრიდან გონივრული გადაწყვეტილება იყო. იმპერატორს დედაქალაქში თავისი წარმომადგენელი უნდა დაედოვებინა, რადგან სამოქალაქო დაპირისპირების შემთხვევაში მის ნაცვლად გადაწყვეტილებებს ჰოსტილიანე მიიღებდა. დეციუსმა უმცროსი ვაჟი რომში იმიტომ დატოვა, რომ საკუთარი გავლენა და ძალაუფლება შეენარჩუნებინა. ამაში მხოლოდ ოჯახის წევრები თუ დაეხმარებოდნენ. თუ დეციუსი და ჰერენიუსი ბარბაროსებთან ბრძოლაში დაიხოცებოდნენ და დაგისრებულ მისიას ვერ შეასრულებდნენ, რომის იმპერიის სიმძიმე ახალგაზრდა ჰოსტილიანეს მხრებზე დააწვება. იმპერატორი დეციუსი და ჰერენიუსი რომიდან აღმოსავლეთით მიემართებიან, რათა გნივასა და გოთებს მდინარე დუნაის პირას მოეზიაში, ნიგოპოლის ად ისტრუმთან დაუპირისპირდნენ. ნიკოპოლისის საზღვრებს გარეთ გოთების მეფე კნივა და მისი ბარბაროსი მეომრები რომაულ ქალაქზე თავდასხმისთვის ემზადებიან. კნივა ძალიან მოხერხებული და გონიერი მეომარია. მას ხელსაყრელი საბრძოლო ტაქტიკა ჰქონდა, მაგრამ მისი სტრატეგიული გეგმა მხოლოდ აოხრებას, ძარცვას და ნადავლით უკან დაბრუნებას ითვალისწინებდა. ბარბაროსებისთვის რომში შესვლის მიზანი მხოლოდ ეს იყო: ველურებს ქალაქის გაძარცვა, მოსახლეობის დარბევა და შინ დიდი სიმდიდრით დაბრუნება სურდათ. იმპერატორი დეციუსი და ჰერენიუსი სწორედ იმ დროს გადაუჭრიან გზას გოთებს, როდესაც ისინი ნიკოპოლის მიაღწევენ. უძველეს დროს ბრძოლის ველზე რომაელებსა და ბარბაროსებს შორის მეომრები ერთმანეთის პირისპირ იდგნენ, იმ ადამიანების წინ იდგნენ, რომლის მოკვლად სურდათ. ბრძოლები ხშირად დიდხანს არ გასტანდა ხოლმე იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ასე ბრძოლა ძალიან დამღლელი იყო. ამიტომ პირველი შეტევის შემდეგ მეომრები ძალიან მალე იღლებოდნენ. People wore out very quickly. მეექვსე საუკუნის მემატიანე იორდანე კნივას დამარცხებას ასიახწერს. როდესაც იმპერატორი დეციუსი გამოჩნდა, კნივა თავისი ძლიერი არმიით ბალკანეთში ჰემის მთებისკენ დაიხევს. ხეობაში დაბანაკდება, რომელიც იქვე ახლოს მდებარეობდა. მაგრამ შეუბავარი გოთები უკან არ დაიხევენ და ამის ნაცვლად სამხრეთით მიემართებიან თრაკიის ქალაქ ფილიპოპოლისაკენ. გოთები ფილიპოპოლისის შემოგარენს აოხრებენ, რომაელ ქალებს იტაცებენ, რომ შემდეგ მონებად გახიდონ. გოთები კარგად ორგანიზებულ ძალას წარმოადგენდნენ.
Mati mepe, cire rizhovani bărbos sardalegi are guaramet, atasobit meomrizgan șemdgari armiis metauri. E șemdhova Dunais region și germanel tațina șemosevizgan gansfaldeba. Romaelevs așkara saptheșe ecnat. Knivam Filipopolisis alqashi mokseva moaxerxa da sabolo tavganziruli brzolis shedegat khalaki aigo. Ert-erti tserilobiti dokumentis mikhedvit Knivas armiam 100000 adamiani daxosa. Magram barbarosuli lashkrobis miuxedavat Kniva khalakshi saejo mokavshires khvdeba. Is Titus Iulius Priscusia, ambițiuri romaieli marturi romosas imperatorobas urs. Kniva Priscus astunebs rom veraguli garigeba dadon. Is Knivas khalakshi sheushebs. Am dakhmanebis sanatslot ki saerton pris imperator Deciusis cinaamde gaertiandebian. Orives erti mizani amozraveobdat. Romis imperatoris chamokdeba. Priscus imperiis shignidan, Knivas ki imperiis garedan. Amgwarat Priscus ma Knivastan minzuri garigeba dado. Meshems khals danebebas vaizulebtum pirdebi rom imat chamamatsilev vins imperators mkhars dauchers. Razets Kniva miogo shevtanqbdito. Ori lideri oficialur garigebas debs rom barbarosul romauli zalebis gaertianebit imperators chamuakdeben. Priscus ma da Kniva albat formaluri ceremonie chatares romlis drosats isini ghmertebs svrblsa da ghvinos iravdnen. Amit surdat ertmanetistvis echvenebinat rom mat pits ghmertebis mkhardaqera tsemateboda. Rashits Kniva motqolda. Priscus imale mikhteba rom barbarosebis endoba ar sheizleboda. Gotebi qualapers aigeben ras jirdebat sakveb sanovages da khalsas daatqoeben kholo rasats ver moerevian gaanatqureben imperatori Deciusi gotebs ugan gaabrunebs magram 250 cels mati mepe Kniva romael martos motqoebit aizulebs danebdes da khalaki chaabaros ras Deciusa da mis sa imperio armias shoris dapirispirebas gamoitsvebs Mas shemdeg rats gotebi Filipopolis gazartsvaven da mietoveben imperatori Deciusi dasavletit Moezieshi mdebare Abritusisken mimoval mepe Knivas ukan daedevneba. Abritusis sazvrebs garet moqobil banakshi Deciusi misi vaji Hereniusi da mati legionis qudelt mtavari ert-ert zalas mimartanen romelis mati gamarjobis garantia tavian saorel tsarmart gmertebs. Decius mai ცოდა რომ ეს მის ცხოვრებაში უმნიშვნელოვანესი ბრძოლა იქნებოდა. Ასე რომ Deciusმა ყველაფერი გააკეთა რათა ღმერთების წყალობა მოეპოვებინა. Მან მსხვერპლი შესწირა. Უამლის ზესისკენ მიიწევდა მაღლა სადაც ადამიანის მზერაც ვერ სწრებოდა და სამსხვერპლო უამლით იყო დაფარული. ამის შემხედოვარეს ეჭვი აღარავის შეებარებოდა რომ Deciusმა მაქსიმუმი გააკეთა რათა ეს გადამწყვეტი ბრძოლა მოეგო. Მეექვსე საუკუნის მემატიანე იორდანე თანამედროვე ბულგარული ქალაქის რაზგრადის საზღვრებს მიღმა მდებარე მსხვერპლ შეწირვის წმინდა ადგილს იხსენებს. ამ ადგილს დღემდე ქვია Deciusის სამსხვერპლო, რადგან სწორედ აქ სირავდა გერბებს მსხვერპლს ბრძოლის დაწყების წინ. Თუ Decius რომში მშვიდობის შენარჩუნებას ურს, მან გოთები ერთხელ და სამუდამოდ უნდა განდევნოს და დუნაის სანაპიროები კარგად გაამაგროს. Ora sormozda tertmetzals Deciusis armia Abritusis brzolashi gotebs upirisbirdeba. Brzola tsuda minchi gaimarta. Niadagis veli iqo da romaelebs mozraoba uchirdat miuqedebat imisa rom legionebi kargad iqo organizebuli barbarosebma matze upiradesoba moipoves. Ფიქრობ Deciusი მართლაც ფიქრობდა რომ ის Knivas საბოლოოდ განადგურებდა, მაგრამ Knivam ის თავისი ჯარების რაოდენობით გააკვირვა, რომლებიც ჭაობიან ადგილებში ყავდა შეყვანილი. გარდა იმისა რომ რომაელები ასეთ ადგილას შეიტყვა, მტერზე უპირატესობის მოპოვება სხვა გონივრული მანევრითაც მოახერხა. ბრძოლის ველს დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, რომლის ნიადაგიც რომაელი მებრძოლებისთვის იდეალური არ იყო. გოთების ძალები Deciusის არმიას სულ მალე გადახენ. მეექვსე საუკუნეში მოღვაწე მემატიანე იორდანე იმპერატორის დიდი დანაკარგის შესახებ მოგვითხრობს. ბრძოლის დასაწყისშივე გოთებმა ჰერენიუს, Deciusის ვაჟს ისარიესროლეს და დაუნდობლად მოკლეს.
როდესაც მის ვაჟს ჰერენიუს ის არი მოხვდება და ბრძოლის ველზე დაიღუპება, დეციუსი იმეს არ კარგავს. ამის ნაცვლად ის საჯაროდ აცხადებს: არავინ შეშინდეს ერთი ჯარისკაცის სიკვდილის სახელმწიფოს ვერ დაანგრევს. მან ეს სიტყვები ისე წარმოთქვა, თითქოს არაფერი მომხდარიყოს და შვილის სიკვდილი არ აღელვებდა. Deciusi ცხენიდან ჩამოხდება და მტრის რიგებში თავგანწირვით შეიჭრება, მაგრამ ამჯერად მას წარმართი ღმერთები ვერ იხსნიან. მეექვსე საუკუნის ბიზანტიელი სწავლული ზოსიმუსი მოგვითხრობს: დეციუსი და მისი არმია ბარბაროსების ალყაში აღმოჩნდნენ. ისრების წვიმა მოდიოდა და ბრძოლის ველიდან ვერც ერთმა გააღწია. ასე დასრულდა ბრწყინვალე იმპერატორის დეციუსის ცხოვრებაც. Deciusi Romis istoria și pirul imperatorii Goromelic Barbaroset Mamogles. Esizrua rodesat Romis imperia controls aharekon de bareba. Ta imperatoris dagargua vitarebas kidevu prodamzi mebda. Mokalake bishishine bulebi ivnen Barbarosebis shemoseobman da imperatoris sigdulma kaosi gamo izvia. Es kwernistis medad mzimeda naglisi ivo. Saugunebis manzilzem shvidobian tschorebas michoulo mosakhleobam gaatsnobiera rom male sheizleba qvelaze mnishnendovani ram. Tavisupleba da ketiltqeoba daekarga. Ამბობენ, რომ იმპერატორის სხეული ვეღარ იპოვეს. მეოთხე საუკუნეში მოღვაწე მემატიანე ლაქტანიუსი დეციუსის აღსასრულს აღწერს. ტანდ გახტილი და გაშიშვლებული იმპერატორი მიწაზე იწვა ნადირისა და ფრინველის საჯიჯგრად. ღირსეული აღსასრული იყო ადამიანისთვის, რომელიც ღმერთებს ემტერებოდა. რომში კი ჭირის ეპიდემია უკანასკნელ მსხვერპლს ითხოვს. Deciusis მემკვიდრე ჰოსტილიანე იმპერატორის გარდაცვალებიდან ძალიან მალე ჭირით დასნეულდება. იმპერატორისა და მისი ვაჟის სიკვდილი ღმერთების კეთილგანწყობის დაკარგვის მანიშნებელი იყო. რომაელებს შორის დაძაბულობა მატულობდა. ისინი ფიქრობდნენ, ღმერთების კეთილი განწყობა როგორ დაებრუნებინათ. იმპერატორ დეციუსისა და მისი ვაჟების დაღუპვით მესამე საუკუნეში დაწყებული კრიზისი მწვავდება. გალიაში უზურპატორები აჯანყდებიან, ბარბაროსები იმპერიის ჩრდილოეთ საზღვრებზე შეტევას აგრძელებენ. აღმოსავლეთით კი ბარბაროსი დამპყრობლების შემოსევების შედეგად რომი ტერიტორიებს კარგავს. ქრისტიანული რელიგია კი ძლიერდება, მიუხედავად იმისა, რომ მათ დევნას წარმართები ისევ განაგრძობენ. დეციუსის მიერ ქრისტიანების განადგურების მცდელობა მარცხით დასრულდა. შემდეგი ათწლეულების განმავლობაში ქრისტიანების დევნა კიდევ გაგრძელდება. მაგრამ ამის შემდეგ 40 წელზე მეტი ხნის განმავლობაში ქრისტიან მღვდლებს ნებას მისცემენ დაუბრკოლებლად იქადაგონ. საბოლოოდ კი 100 წლის შემდეგ 380 წელს ქრისტიანობა რომის იმპერიის სახელმწიფო რელიგიად ოფიციალურად გამოცხადდება. ქრისტიანების მიერ გადატანილმა განსასწელმა და ტანჯვამ შედეგი გამოიღო. მათი ერთგულება და სიმამაცე დაფასდა. მეოთხე საუკუნის მემატიანე ეუსებიუს კესარიელი მოგვითხრობს: ვინც ისტორიულ მოვლენებს გადახედავს, მიხვდება, რომ ყველა, ვინც ჭეშმარიტებისა და სამართლიანობისთვის იბრძოდა, გამარჯვებული დარჩა. წარმატების თბილი ნაყოფის გამოიგება. იმპერატორმა დეციუსმა ქვეყანაში რელიგიური დაპირისპირება გამოიწვია, იმპერია ორ ნაწილად გაყო. იმ დროს, როდესაც ჭირის ეპიდემია მძვინვარებდა და ბარბაროსები ქვეყანას ემუქრებოდნენ, დეციუსმა რომელს დაუპირისპირა. რომის საზღვრები დაუცველი დარჩა, რომელსაც სისხლმოწყურებული ბარბაროსები ისევ გადმოლახავდნენ.